მოძიფასო მეგობრებო, ეხა ვაკეთებთ პრეპარატს, რომელიც ჭირდება ჩვენს მცენარეებს და უფრო მეტად ნიადაგში არსებულ ბაქტერიებს და მიკროორგანიზმებს ვინაიდან. ესე იგი, გაუგნდებით. დედამიწაზე არსებული გენეტიკურად განსხვავებული ორგანიზმების 92%, 92% ცხოვრობს ნიადაგში. წარმოგიდგენია, სულ რაღაცა 8% ვართ ზემოთ. Да, ჩვენი საკვების 96%-ს კი გვაძლევს ნიადაგი. სწორედ ამიტომ უნდა ვკვებოდეთ ის მიკროორგანიზმები და ბაქტერიები, რომლებიც ცხოვრობენ ნიადაგში. ესენი არიან ფოსფორმობილიზატორები და აზოტფიქსატორი ბაქტერიები, აგრეთვე ის ბაქტერიები, რომლებიც ფესვის ზრდაში ეხმარებიან მცენარეებს. ამ დამბალ მე პურს შეგვიძლია პირდაპირ ნიადაგზე დავტოვოთ ან ჩავაყოლოთ ნიადაგში, ვთქვათ, ორმოსავით პატარაში, რაც იქნება ცოტათი უფრო მაგარი და მსხვილი. დანარჩენი წყლით ვწყავთ ჩვეულებრივად მცენარეებს, კიტრი იქნება, პომიდორი იქნება, თუ რა იქნება, თუ ნებისმიერი. მოკლედ აუცილებლად გააკეთეთ.